მას ჟამს აშინ მოვიდა იესო, იგი მიერ კერძო სოფელ 300 გერგესეველთასა შეემთხვიეს მას ორნი ეშმაკეულნი, რომელი გამოვიდოდნენ საფლავებისაგან, ფრიად ბოროტნი, ვიდ რაღა ვერ ვის ხელეწიფებოდა წიაღსვლა მიერ გზით. დღაღად ყვეს და იტყოდეს, რას ძეს ჩვენი და შენი იესო ძეო ფრთისაო. მოხვეთ ათა უწინარეს ჟამისა ტანჯვა ჩვენდა. იყო შორის მათგან კოლტი ღორთა მძოვარი, ხოლო ეშმაკნი იგი ევედრებოდეს მას და ეტყოდეს, უკე თუ განგვასხამ ჩვენ მიბრძანე ჩვენ მისვლათ კოლტსა ამას ღორთასა. და რქვა მათ მივედი, ხოლო იგინი განვიდეს კაცთა მათგან და მიმართეს კოლტსა მას ღორთას და მიმართა ყოველმან კოლტმან ღორთამან კბოდეს ამას ზღვისასა და მოსწყდეს იგინი წყალთა მაჩინა. ხოლო მწყემსნი იგი ილტოდეს და წარვიდეს ქალაქად და უთხრეს ყოველივე ეშმაკეულთა მათთვის. მაშინ ყოველი იგი ქალაქი გამოვიდა შემთხვევად იესუსა და იხილეს იგი და ევედრებოდეს, რათა წარვიდეს საზღვართა მათაგან. და შევიდა ნავს და წიაღთა და მოვიდა თვისად ქალაქად.